პარლამენტის არჩევნებთან ერთად ტარდება აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები. გარდა ამისა, საქართველოს სხვადასხვა საარჩევნო ოლქში ტარდება საკრებულო შუალედური, მერისა და გამგებლის რიგარეში არჩევნები. დღეს ყველა საარჩევნო უბანი ამომრჩევლებისთვის დილის 8 საათიდან გაიხსნა. ხმის მიცემის პროცესი მშვიდ და ყველასათვის ხელმისაწვდომ გარემოში მიმდინარეობს. ამომრჩევლებს შევახსენებთ, რომ იქ, სადაც მხოლოდ საქართველოს პარლამენტის არჩევნები ტარდება, ისინი მიიღებენ ორ ბიულეტენს, ერთს პროპორციული, ხოლო მეორეს მაჟორიტარული არჩევნებისათვის. აჭარის რეგიონში რეგისტრირებული ამომრჩევლები საქართველოს პარლამენტის არჩევნების ბიულეტენის გარდა, ასევე მიიღებენ ორ ბიულეტენს აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებისათვის. ასევე იმ მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში, სადაც ტარდება საკრებულო შუალედური, მერისა და გამგებლის რიგარეში არჩევნები, ამომრჩევლები მიიღებენ დამატებით თითო ბიულეტენს. საქართველოს პარლამენტის არჩევნებში მონაწილეობას იღებს 25 საარჩევნო სუბიექტი. მათგან 19 არის პოლიტიკური პარტია, ხოლო 6 საარჩევნო ბლოკი. ასევე საარჩევნო სუბიექტებისა და საინიციატივო ჯგუფების მიერ წარდგენილი 816 მაჟორიტარი კანდიდატი. 8 ოქტომბრის არჩევნებს დააკვირდება საარჩევნო სუბიექტების 42,092 წარმომადგენელი, 111 ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციის 29,931 და 55 საერთაშორისო ორგანიზაციის 1440 დამკვირვებელი. საარჩევნო პროცესს გააშუქებს 184 მედია ორგანიზაციის 5368 წარმომადგენელი. საღამოს 8 საათზე, მას შემდეგ რაც დაიხურება უბნები და დაიწყება ხმების დათვლის პროცედურა, შემაჯამებელ ოქმებს ცენტრალური საარჩევნო კომისია მიღებისთანავე ატვირთავს სპეციალურ ვებ-გვერდზე results.cc.gov.g. შეგახსენებთ, რომ დღეს 24 საათის განმავლობაში იმუშავებს ცენტრალური საარჩევნო კომისიის სატელეფონო საინფორმაციო ცენტრი, რომლის ტელეფონის ნომერიც არის 2510051. ასევე იმუშავებს ონლაინ ჩატი და ონლაინ ოპერატორი. მოქალაქეებსა და დაინტერესებულ მხარეებს შეუძლიათ მოგვმართონ და მიიღონ არჩევნებთან დაკავშირებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ კანონმდებლობის თანახმად დღეს კენჭისყრის შენობაში იკრძალება აგიტაცია. ასევე აკრძალულია წინასაარჩევნო ფასიანი და უფასო რეკლამის განთავსება ტელევიზიასა და რადიოში. გარდა ამისა, დღეს საღამოს 8 საათამდე აკრძალულია საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგების გამოქვეყნება, რომელიც არის დაკავშირებული არჩევნებთან. დღეს მთელი დღის განმავლობაში საარჩევნო ადმინისტრაცია მუდმივად მოგაწოდებთ ინფორმაციას კენჭისყრის დღის მიმდინარეობის შესახებ. დღის განმავლობაში გაიმართება 5 საინფორმაციო ბრიფინგი და ჩვენ ასევე მოგაწოდებთ ინფორმაციას ამომრჩეველთა აქტივობის შესახებ. მინდა მოვუწოდო ამომრჩევლებს აქტიურობისაკენ, ვინაიდან თითოეული მათგანის ხმა არის მნიშვნელოვანი.